თავრობას თქვით რომ უპრობლემოდ დაჭერის გარეშე ეს ბალღები შემოუსვან ხეობაში. ბანკისის ხეობის სოფელ დუიში ხეობიდან 5 დღის წინ წასული 18 წლის რამზან ბაღაკაშვილის და 16 წლის მუსლიმ კუშტანაშვილის ოჯახის წევრებმა აქცია გამართეს. ისინი სკოლის მოსწავლეების საქართველოსში დაბრუნებას ითხოვენ. აქციის მონაწილეების განცხადებით, საქმის გამოუძიებლობის შემთხვევაში ბანკიში ვითარება გართულდება. Ჩვენ ხომ აქ ამ ქვეყნის ხილები ვართ, ხო უნდა გააკეთონ, ხოზობები უნდა მიიღონ. შეკრულები კი არიან, მაგრამ სუყველანი კი არ არიან იმათთან შეკრულები. ხო უნდა გააკეთოს რამე. უწნოვანი ბავშვი დედა რო ყოფილიყო, მამის თანხმობის გარეშე არ გაატანდნენ ბავშვს. აქ ეხლა კიდე არც თანხმობა უკითხიათ, არც არაფერი, ეგრე გაატანეს ბავშვები თან აეროპორტიდან გააფრინეს. Amașim, te-ai întâlnit, ara, lidam, mașam. Echle, în stagi, șeile, se exila gacran, vină, mere, hvali, zeki, de zeki, muști gacran, et cura, zeki, de mere, hanjali, start, et cura, zeki, de mere, top, si era, sa ceau în hele, de ramu, te bag. Sudi, am zis, meti, era, pierd, muhte bag. Acție, mașive, și poi, în acție, eu. Siriaში ახალგაზრდების საბრძოლელად წასვლის საქმის სასწრაფოდ გამოძიებისკენ მოუწოდებს ხელისუფლებას ბანკისის ხეობის უხუცესთა საბჭო. საბჭოს წევრების განცხადებით ხელისუფლებამ უნდა გაარკვიოს, ვისი დახმარებით მიდიან ახალგაზრდები ბანკისიდან სირიაში. ჩვენ გვაქვს საუბარი ერთმანეთში, ვინ გზავნის, ვინ არის ამის გამგზავრი, რომელია ამის მოთავე. ეს ჭირდება ჩვენ. ჭირდება ამათკენ კი არა, ჩვენ უნდა მთავრობისკენ. Taurobis, Charevis, Garda, Gareshe, Eshalchi, Sazvas, Rogor, Gada, Gatin, Sakatos. Ai Vinchashanda, Ueno Bauchet, Utsur Ulvasho Bauchet, Kitkuna Shida, Vin Gauchet, da Sazvas Garet. უხუცესებმა შეკრებაზე სპეციალური მიმართვა შეიმუშავეს, რომელსაც ისინი პრემიერ-მინისტრს, შინაგან საქმეთა მინისტრს და პარლამენტის თავმჯდომარეს გაუგზავნიან. Დაადგინეს, რომ ქისტი მოსახლეობის უმრავლესობა ამავე დროს უხუცესთა საბჭო გმობს არასრულწლოვანი საერთოდ სირიაში ახალ ქისტი ახალგაზრდების სამამრად გაგზავნას. Radganac, satemo kavshis da mosakhloebas verzalots anqvetos es aranormaluri moulena amitom miumartavt shinagan sakmeta saministros khelisuflebas parlamentz kamichon dakhmareba am ori akhalgazis arasrotsloani skolis mosavlis dasabrumeba. უხუცესთა საბჭოს ხდომას ხეობაში მცხოვრები ეგრეთ წოდებული ვაჰაბიტებიც ესწრებოდნენ, თუმცა ხელისუფლების სახელზე მიღებულ მიმართვას მათ ხელი არ მოაწერეს. მათი თქმით, არასრულწლოვნების სირიაში გამგზავრებას რადიკალური მორწმუნეებიც გმობენ. ჩვენ არავის არაფერში ხელს არ უწყობთ და ჩვენ მხრივ არავით არის ბრალდებები არ არის. ჩვენ ჩვეულებრივი მორწმუნეები ვართ და ამ საკითხთან საერთოდ არაფერი კავშირი არ გვაქვს. ეს არის მოკლე პასუხი და იმაზე ვიღაცების ჭორებზე და მონაგონებზე მე ვერაფერს ვერ ვილაპარაკებ. ყველა სრულწლოვან ადამიანს აქვს ინდივიდუალური გადაწყვეტილების მიღების უფლება და ეგ ჩემი გადაწყვეტი არ არის ვინ საწავა და რისთვის წავა. დღეს ჩვენ შეგვიძლია იგივე საკითხი დავუსვათ, უნდა იბრძოდნენ თუ არა ქართული ჯარისკაცები ავღანეთში, ერაყში, ან უკრაინაში, ხო? მე რატომღაც არ მომისმენია და არ ვისმენ ჩვენ ვინმე ლაპარაკობდეს უკრაინაში წასულ ქართველებზე. ბანკისის ხეობის მაცხოვრებლების ინფორმაციით, ხეობიდან სირიაში საბრძოლელად 100-მდე ახალგაზრდაა წასული. აქედან საომარი მოქმედებების დროს უკვე 9 ბანკისელი ახალგაზრდა დაიღუპა.